მოგესალმები. მე თამარი ვარ. გილოცავთ Kings.ge-ის ინგლისური ენის ოლიმპიადის პირველ ტურში მიღწეულ წარმატებას და გთავაზობთ მეორე ტურის ტესტის მიმოხილვას. მოდით განვიხილოთ მეორე კლასის ტესტი. მეორე კლასის ტესტის ჯამური ქულა 100. ტესტი შედგება 4 სავარჯიშოსგან. პირველ სავარჯიშოში მოცემულია ილუსტრაციები. Match the word with the pictures. აიჩიე სიტყვა სურათების მიხედვით. მაგალითად A. A book. B. A dog. C. A cat. ეს სავარჯიშო არის 30 ქულიანი და შედგება 10 სათვისგან. მეორე სავარჯიშოში კი მონაწილე უნდა აიჩიოს სწორად დაწერილი სიტყვა. Which word is correct? A, B, or C? მაგალითად, მოცემულია სახლი. A. A house. B. An house. C. A house. ეს სავარჯიშო არის 20 ქულიანი და შედგება 10 სათვისგან. მესამე სავარჯიშოში მოცემულია სიტყვები ქართულად. მონაწილე უნდა შეარჩიოს ამ სიტყვების შესატყვისი თარგმანი ინგლისურ ენაზე. Match A, B, or C with the Georgian translation. აიჩიე რომელია ქართული სიტყვების სწორი ინგლისური თარგმანი. მაგალითად მოცემულია ორი ბიჭი. A. Two boys. B. Three girls. C. To go. ეს სავარჯიშო არის 30 ქულიანი და შედგება 10 სათვისგან. მეოთხე სავარჯიშოში მოცემულია წინადადება, რომლის დასასრულებლად მონაწილე უნდა შეარჩიოს შესაბამისი სიტყვა. Choose the word A, B, or C that best completes the sentences. აიჩიე სიტყვა, რომელიც ყველაზე კარგად დაასრულებს წინადადებას. მაგალითად, მოცემულია Bananas are A, yellow, B, boys, C, Monday. იმედოვნებ ჩვენი ვიდეო რგოლი დაგეხმარებათ, გადალახოთ მომდევნო ეტაპი და მოხვდეთ ფინალში. გისურვებთ წარმატებას.